ხალბურთში საქართველოს ეროვნული ჩემპიონატის ფინალური ეტაპი დასრულდა. ჩემპიონატი 2021 წელს დაბადებულ ჭაბუკთა შორის გაიმართა. შეჯიბრში წარმატებით იასპარეზეს ფოთის ხელბურთის კლუბის ოქროს ვერძის სპორტსმენებმა. მათ მესამე საპრიზო ადგილი დაიკავეს. შედეგს დადებითად შევაფასებთ, ვინაიდან სხვა გუნდებთან შედარებით მოსამზადებელი პერიოდი უფრო ნაკლებად ჰქონდა გავლილი. პირველ ადგილზე გავიდა თბილისის გუნდი პეგასი, რომელსაც ორი საწვენი შეკრება ჰქონდა გავლილი ერთი წლის განმავლობაში, შემდეგ გორი იყო, რომელსაც ასევე უკრაინაში ჰქონდა შეკრება გავლილი. ჩვენ ფონზე მესამე ადგილი დადებით შედეგი. ეს ჩვენთვის პირველი შეჯიბრება იყო, რასაც წარმატებად ვთვლით. ჩვენ ვაგრძელებთ ვარჯიშს და იმედია მომავალში უკეთეს ადგილს დავიკავებთ. ჩემპიონატს თბილისი მასპინძლობდა, გამარჯვებულები პრიზებითა და სიგელებით დაჯილდოვდნენ.